65 წლის მამაკაცის პრეოპერაციულად გადაღებული რუტინული ერთოკარდიოგრამა. მამაკაცი არაფერს უჩივის და გუსის არტა სისტემის ხრი დარღვევი არ აქვს. რაზე მეტყოლებს ერთოკარდიოგრამა და სჭირდება თუ არა რაიმე ჩარევა ექიმის ხრიდან. როგორც ხედავთ, გულის ერთმიანი სინუსური რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული პეკბილები ყოველი QRS კომპლექსის წინ. ეს პეკბილები სუსტად მოჩანს მეორე განხრაში. შეამჩნიეთ, რომ წინაგულოვანი კომპლექსები მოშორებით მდებარეობს პარკუჭოვანი კომპლექსებისგან. წინაგულოვან პარკუჭოვანი განტარებლობა არის შენელებული. ვინაიდან პეკი ინტერვალი აქ შეადგენს 7 პატარა კვადრატს, ანუ 280 მილიწამს, და ძირითადად გაზრდილი არის პეკი სეგმენტის ხარჯზე. ესე იგი, პირველი ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადის კვანძოვანი ფორმა. გულის ერთული ღერძ ნორმალურია, გვაქვს დომინანტური ერკბილები პირველ-მეორე განხრებში. დომინანტურია ეს კბილები მესამე განხრაში, მაგრამ მათ აქ დიაგნოსტიკური ღირებულება მანამ არ გააჩნიათ, სანამ QRS კომპლექსები უარყოფითი არ გახდება მეორე განხრაშიც. ვ1 განხრაში, ასევე ვ2-ში თქვენ ხედავთ QRS კომპლექსის M ფორმას, მის RSR პატერნს. პირველი პატარა ერკბილი, შემდეგ S-ი და მეორე დიდი ერკბილი. ხმა ეს კბილებია შედარებით ვ6-ში განხრაში. ვ1-ში ასევე შენიშნეთ, რომ ეს სეგმენტის დეპრესია გვაქვს, მისი გამომბირი ნაწილი მიქცეული არის ზევით და იმავდროულად არის ინერცირებული ტეკბილები. QRS კომპლექსების ხანგრძლივობა გაღემატება 120 მილიწამს. ესე იგი, ერთოკარდიოგრამაზე არის ისის კონის მარჯვენა ფეხის სრული ბლოკადის ერთოკარდიოგრაფიული ნიშნები. პირველი ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა მეტყველებს იმაზე, რომ აქ გამტარებლობა არის შენელებული ისის საერთო კონაში ან დარჩენილ ისის კონის მარცხენა ფეხში. ძირითადი საშიშროება არის ის, რომ შეიძლება განვითარდეს სრული ატრიომეტრიკული ბლოკადა. თუმცა ეს მდგომარეობა შეიძლება ხანგრძლივი დროის მანძილზე სტაბილურად დარჩეს. ამ შემთხვევაში მართალია არ არის გადაუდებელი მკურნალობის ჩვენებები, მაგრამ კარდიოლოგთა უმრავლესობა მომხრე იქნებოდა მუდმივი კარდიოსტიმულატორის იმპლანტაციისა. სხვა მკურნალობა აქ საჭირო არ არის. ასევე უნდა განვიხილოთ წინაგულთაშორისი ძგიდის დეფექტის ვარიანტიც. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო სინუსური რიტმი, პირველი ხარისხის ატრიომეტრიკული ბლოკადა და ისის კონის მარჯვენა ფეხის სრული ბლოკადის ერთოკარდიოგრაფიული ნიშნები.